Socialur Kselshi gavrtsalda video, sadat Chicago's Universitetis profesori, saertashoriso urtiertobebis specialisti, John Joseph Mearsheimeri, Ukrainashi ganvitarebul movlenebze saubrobs, tu ratom aris Ukrainis krizisi dasavletis brali. Akve shegakhsenebt, rom 2014 cels jurnalma Foreign Affairs-ma gamoaqveqna misi statia amave sakhelzodebit. Როდესაც დიდი სახელმწიფოები დიდი რისკების წინაშე დგანან, ისინი არ ჩერდებიან, სწორედ ამიტომ რუსეთი უკრაინაში დარჩება საბოლოო გამარჯვებამდე, თანაც არსებობს ბირთვული იარაღი, რომელიც რუსებმა სრულმზად ყოფნაში მოიყვანა. Ეს დიდი საფრთხეა. Რუსები ჩვენ კაფიო სიგნალს გვაძლევენ, თუ როგორ სერიოზულად უდგებიან ამ კრიზისს. Კიდევ ერთხელ მინდა განვმარტო, თუ დასავლეთი დაიწყებს გამარჯვებას, ხოლო რუსეთი დამარცხებას, მაშინ ჩვენ მის არმიას თავისი ბირთვული იარაღით კუთხეში მივიმწყდევთ, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ იმაზე უარეს დღეში აღმოჩნდებით, ვიდრე ახლა უკრაინაა. Მოდით გავიხსენოთ კარიბის კრიზისი. Ჩვენთვის ეს კრიზისი არ იყო იმდენად სახიფათო, როგორიც რუსეთისთვის უკრაინაა. Მაშინ არ იყო ეგზისტენციალური საფრთხე. Მიუხედავად ამისა, კენედის მრჩეველები მას ბირთვული იარაღის გამოყენებას ურჩევდნენ საბჭოთა კავშირთან ბრძოლაში. Აი ასე იქცევიან სუპერსახელმწიფოები, როდესაც ეგზისტენციალურ საფრთხეს გრძნობენ. Ახლანდელი მდგომარეობა ძალიან საშიშია. Ფიქრობ ამ ეტაპზე ბირთვული ომის საფრთხე დიდი არ არის, მაგრამ ეს საფრთხე რომ არსებობს, ეს უკვე იწვევს ძლიერ შიშს. Ჩვენ უნდა გვესმოდეს ამ საფრთხის შესაძლო შედეგების. Სწორედ ამიტომ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად ამ კრიზისში. Ჩვენ არ უნდა მივიმწყდიოთ რუსები კუთხეში. Კიდევ განმეორდები, არ ვფიქრობ, რომ მსგავსი სცენარი შეიძლება განმეორდეს. Რაშიც დარწმუნებული ვარ, არის ის, რომ კონკურენციას დასავლეთს რუსები უწევენ. Შეიძლება ახლა თქვენ გაიფიქროთ, თუ რატო ვამბობთ ამას, მაგრამ აქ სხვა კითხვას უნდა გაეცეს პასუხი. Ეს მდგომარეობა ვის უფრო აღელვებს, რუსებს თუ ამერიკელებს? ამერიკელებს დიდად არ ადარდებთ უკრაინა, მათ ეს უკვე გააგებინეს უკრაინელებს, რომ არ აპირებენ მათ გამო სისხლის ბოლო წვეთამდე ბრძოლას. ეს არ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ხოლო რუსებისთვის ეს ეგზისტენციალური საფრთხეა. ამ კრიზისში გაიმარჯვებს რუსეთი და არა ჩვენ. ეს ყველაფერი კი განსაზღვრულია ბალანსზე. Კიდევ ერთი კითხვა: ვინ აგებს ამომში? Შემიძლია ვივარაუდო, რომ ამერიკა ამომში თავს დამარცხებულად არ ჩათვლის. Ეს ჩვენ დიდად არც გვაინტერესებს, მაგრამ აი მთავარი დამარცხებული კი საბოლოოდ უკრაინელები იქნებიან და ჩვენ ვუბიძგეთ უკრაინელებს ამ საშინელი გზისკენ. ჩვენ ვუბიძგეთ მათ, რომ გამხდარიყვნენ ნატოს წევრები და პრაქტიკულად ასეა კიდეც. ჩვენ ვუბიძგეთ უკრაინელებს რუსეთთან ომისკენ, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთმა არაერთხელ გვითხრა, რომ ამას არ შეეგუებოდა. ჩვენ დასავლეთმა ავიღეთ სოლი და თვალში გაუკეთეთ დაცვს. Და როგორ ფიქრობთ, ექნება დაცვის რეაქცია? დაიწყებს ის გაღიმებული იმის ყურებას, თუ რას უკეთებთ ჩვენ მას? Არა, დათვი აგრესიული გახდება და ყველა შემთხვევაში ის გაანადგურებს უკრაინას. გაიხსენეთ ის, თუ როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. რუსეთია ამაში დამნაშავე? Მე ასე არ ვთვლი. ეჭვგარეშეა, რომ რუსები ბინძურ საქმეს აკეთებენ, მაგრამ ვინ უბიძგა რუსებს? Და ჩემი პასუხია: ამერიკის შეერთებულმა შტატებმა.